მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. სად ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? ამ წელს სად ხედავთ? რა სფეროში ხედავთ გაძლიერებულს, გამარჯვებულს? სიხარულში, რა სფეროში ხედავთ? ნახოთ აბა. Შევეკითხოთ ერთი ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავთ მენტალურად, მენტალურად, ფიზიკურად, ბიოველის დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე, როგორ ხედავთ? რამდენადაც ოშო ძენ ტაროს შეუძლია ამაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ეს არის ეზოთერული ტარო. ოშოს შექმნილია ოშოს იდეოლოგიაზე. Და თითოეული არგანი არის შესანიშნავი რაღაცა ისეთი უნიკალური ინფორმაციის მატარებელი. Ისე სად ხედავთ თქვენ მიმდინარე წელს ოშო ძენ ტარო? ნახოთ. დავიწყოთ. გაცნობიერებულობა მოვიდა. თქვენი უნარები, თქვენი პოტენციალი ამოვიდა, ძალიან დიდი პოტენციალი გაქვთ. იმდენად დიდი პოტენციალი გაქვთ, რომ შეიძლება მოტყუდეთ კიდევაც. შეცდომაში შეგიყვანოთ ამ თქვენმა პოტენციალმა. რა მხრივ იცით რა მოხდულობაში? აი მაგათაც დასახულ მიზანთან დაკავშირებით. საკუთარ თავზე უნებით, მე შემიძლია. კი, როგორ არა, მე ამას შევძლებ, მე ამას დავძლებ. სხვაზე უკეთესად. მაგრამ ნახეთ როგორ რაღაცა. Ძალიან ცნუ იქნებით დარწმუნებული თქვენს თავში. რამდენადაც არწივი ვერ გრძნობს სიმაღლეებს. არწივი ადის ძალიან მაღლა, მაგრამ შეიძლება მას გული გაუსკდეს და დაინარცხოს. ძალიან ისე მტკივნეულად ხო? ამიტომ თქვენ უნდა აკონტროლოთ. ეს არის ალეგორიული არკანები და გადატანითი მნიშვნელობით გეუბნებით ახლა. შიფრავ ახლა ამ არკანს. თქვენ უნდა აკონტროლოთ თქვენი სიმაღლეები. რა შეგიძლიათ? რის ფარგლებში შეგიძლიათ? თუ თქვენ არ შეგიძლიათ ფიზიკურად, მაშინ თავსალას ნუ დაატანთ, იმიტომ რომ იმის გამო რომ მხოლოდ ამბიციური ხართ გესმით. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი შესაძლებლობები, ფიზიკური და მენტალური შესაძლებლობები. შეიძლება მიაღწიოთ სიმაღლებს, მაგრამ ძალიანაც არ გამოიფიტოთ, ხო გესმით? ემოციურად, ფსიქიური ენერგიისგან არ გამოიფიტოთ, აი ეს აკონტროლეთ. თორემ მე გაგიჭირდებათ ამ ენერგიის აღდგენა. აქ ჩანს კიდევ გაცნობიერებულობა, ნახეთ. გაცნობიერებულობა, ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან სუფთასულის ადამიანი და ამ ადამიანს იცით რა გარკვეულწილად რაღაც სჭირდება რაღაცა ნიღბების მორგება, იმიტომ რომ ეს სხვანაირად უჭირს. სხვანაირად უჭირს ცხოვრებაში თავის გატანა. დიპლომატია. დიპლომატია ეს აუცილებელია. მე არ ვიძახი რომ რაღაცა ბოროტი ხერხებით უნდა გაიკვლიოთ გზა, მაგრამ ზოგადად საერთოდ დიპლომატია ეს არის აუცილებელი და უნდა ჰქონდეს ადამიანს აი ამისი უნარები, უნარჩვევები დიპლომატიის. შემდეგ ვნახოთ თქვენი წარმატებები, წარმატებები. ნახეთ, თქვენ ყველაფერს აკეთებთ იმისათვის, ნუ ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ, ყველაფერს აკეთებთ იმისათვის, რომ იყოთ ბედნიერი, იყოთ წარმატებული. და ერთი ფაზლი აკლია, ერთი ფაზლი აკლია თქვენი ბედნიერების სისავსეს. და თქვენ მართლაც კმაყოფილი იქნებით, მაგრამ აი ეს ერთი ფაზლია ზუსტად, რომ შეიძლება გატეხოს წელში ადამიანი, ხო? იმ ერთმა ფაზლმა. ამიტომ აკონტროლეთ, ნელა იმოქმედეთ. იჩქარეთ ნელა რო იტყვიან, აი ესე. მაგრამ ისე ნელაც არა, რომ სხვამ დაგასწროთ და სხვამ გაიმარჯოს. ასე ვთქვათ, ესტაფეტა. ესტაფეტაზე მივიდეს სხვა. ეს არ დაუშვათ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი გზა. თქვენი გზა, აბა ნახოთ თქვენი გზა, პალასა. როგორ ჩანს თქვენი პალასა მიმდინარე წელს? შემომქმედი. შემომქმედი თქვენს გვერდით არის, მოგეშინიათ, ნუ დარდოთ ნურაფერზე. შემომქმედი თქვენს გვერდით არის წარმატებაში, წინსვლაში და ნახეთ. ნახეთ, ეს არის ადამიანი, რომელიც ამდენ ხანს ვერაცნობიერებდა რაღაც რაღაცეებს და ეხლა უკვე ძალიან თამამად
ამბობს თავის სიტყვას. Თავს უფლებას აძლევს, რომ თამამად გამოსცეს თავისი პროტესტი, პრეტენზია. Დაიცვას საკუთარი თავი. Იმიტომ რომ ის გრძნობს, რომ ამდენხანს სხვები მართავდნენ და როდემდე ხო? Უნდა დასრულდეს ეს ამბავი. Სხვების პარპაში ამ ადამიანის ცხოვრებაში, სხვების ცხვირის ჩაყოფა ამ ადამიანის ცხოვრებაში უნდა დასრულდეს. Ყველა ადამიანს აქვს უფლება, რომ თავისი პირადი ცხოვრება ქონდეს. Დავაცადოთ ადამიანებო ერთმანეთს ცხოვრება. ხო შეიძლება? Დავაცადოთ. Აი აქ ჩანხარ თქვენ გაძლიერებული. Აი აქ. Და პირდაპირ აი ღაღადებთ და ღრიალებთ ხმამაღლა, რომ მე მაცადეთ ცხოვრება, ხალხო, მაცადეთ, მაცადეთ. დინებას მიყოლა, თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად მიყვეთ დინებას, ამდენთან სამყაროს მხრიდან. Თქვენ გაქვთ ამ ანთებული მწვანე, ასე ვთქვათ. შეგიძლიათ მშვიდად იმოქმედოთ. Ну გაღიზიანდებით იმ პიროვნებებზე, რომლებიც ამდენხანს გმართავდნენ თქვენ, რომლებიც ამდენხანს ცდილობდნენ, რომ თქვენ ჯგუას ეტარებინეთ. დაეხსენეთ ამ ადამიანს, ანდა დისტანცირება მოახდინეთ მათთან და მიყევით დინებას. აი ეს დინება თქვენ გაგიყვანთ ფონს. ეს დინება მიგიყვანთ იქ, სადაც თქვენი ადგილია. აბას ნახოთ, სად არის თქვენი ადგილი. Სად არის თქვენი ადგილი? Sad arist kveni adgili. Nahet ekhla rogori ragatsa amovida. Ak amovida mtsukhareba. Mtsukhareba, magram samqaros dakhmareba, imtor kosmiuri tsifria. Nahet tskhriani amovida ak samqaros uzarmazari dakhmareba. Tkveni fikrebi, tkveni emotsiebi gamochnda ak da fikrobt rakna ekhla rogor movikce, rotsa minda ro tavs vushvelo. Kesmit? Ხსნა არის, რა თქმა უნდა. უკან მიიხედეთ. ნახეთ რა მხელა გამოსავალია. გამოსავალი ყოველთვის არის, შემომეგობრებო. თავარია ის დაინახოთ. გამოსავალი თქვენ გაქვთ, გამოდით ამ წუხარებიდან და ამ ფიქრებიდან, რამდენადაც სამყარო თქვენს გვერდით არის. არ დაგავიწყდეთ ეს. ყველაზე მძიმე სიტუაციაში სამყარო ყველაზე ახლოს არის ჩვენთან. ეს უნდა გახსოვდეთ. ეს უნდა გწამეთ. და ყოველთვის მადლობა უნდა უთხრათ თქვენს ფარველ ანგელოზებს, თქვენს ზეციურ ფარველ მასწავლებლებს. Da, თქვენ ნახავთ უფრო მეტი დახმარება წამოვა მათგან. ნახოთ, შევეკითხოთ, აბა, როგორი დახმარება მოდის ზეციური ძალებისგან, როგორ გეხმარებიან თქვენ მათი დახმარება. ნახოთ, შეიძლება ამას თქვენ გზნობთ კიდევაც, მაგრამ აბა, ნახოთ აქ როგორ გამოჩნდება. ზეციური მფარველი ძალებისგან დახმარება. ნახეთ, შეხედეთ როგორ რაღაცა მიმღებლობა. მოდის ღვთისმადლი, უზარმაზარი. ღვთის მადლი, თქვენ ღებულობთ ამას, თქვენ აცნობიერებთ ამას, თქვენ გწამთ, მთლიანად გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების. Მე ვსაუბრობ ადამიანზე, რომელსაც წამს სამყაროს უზენაესი ძალების. ეს არის ადამიანი, რომელსაც გადაუტანია ბევრი, ასე ვთქვათ, გაჭირვება, ბევრი დარდი, ბევრი განსაცდელი და სამყარო განსაკუთრებულად ეხმარება მას. განსაკუთრებულად. აქ არის ღვთის მადლი, ეს ვარსკვლავები, საერთოდ ზოგადად ტაროში და ორაკულში ეს ნიშნავს ღვთის მადლს. სამყაროდან უნივერსალური ენერგიები, მადლი ღვთისა. თქვენ ღებულობთ ამას უსაზღვროდ, შეიძლება ითქვას, რომ მადლობასაც ეუბნებით სამყაროს, მადლიერებას გამოხატავთ სულ ყოველთვის. ფაქტიურად თქვენ ღია ხართ სამყაროსთვის. აი, ეს აქ იგრძნობა კიდევაც დანარჩენ არგანებშიც იგრძნობა, რომ თქვენ ღია ხართ სამყაროსთვის. აქ ჩანს ღიაობა, მიმღებლობა, აი წერია კიდევაც მიმღებლობა. და ნახოთ აი ამ ფონზე როგორ ხედავთ თქვენ გაძლიერებულს და გამარჯვებულს. გამარჯვებულს შეხედეთ. გარღვევა. თქვენ ბევრ ადამიანს დაუმტკიცებთ, რომ ის უსუსური აღარ ხართ, რომელიც მათ ეგონეთ ადრე. რომ საერთოდ არ ხართ უსუსური, თქვენ ხართ ძალიან ძლიერი და ამას თქვენ დაამტკიცებთ. აი ეს. ამას თქვენ დაამტკიცებთ თქვენი საქციელით, თქვენი აზრებით, თქვენი საქმიანობით, თქვენი ნაბიჯებით.
Ai să ce mă cargăbăm. Șveniria ganebe am uvita, da, minda gătrat rom arăciuulebrev adamianze visaubre mehot tkven ar gicnobt, magram ak vizidat amovita informatsia. Ez aris arăciuulebrevi adamiani, gonieri, samqarosdan daakhlovebuli. Damouqitebeli, mebrzoli. Aseti adamianistvis ai roitqian martlats alali ai qelanairi sikete samqaros mieri sikete. Is imsakhurebs. Tkven imsakhurebt am sikethes. Pirdapir shemomkmedit gas tkvens gverdit chekhedet, ai. Ai, shemomkmedit gas tkvens gverdit. Ai seti iqo chveni dghevandeli gashla chemomegobrebo. Imetia rom martla gesiamonebodat, imdoro me titon zalyan didi siamoneba mivighe, ai khla amtaros oshozentaros ai sajaro gashlidan. Zalyan didi siamoneba. Vinaidan mevkuznob rom tkvens gagekhardat. Ceni siharul, ce mi siharul tsaris. Didi matobarom miqure, didi matobarom misminet, gamoxadet tkveni madlirba, tkveni moçoneba videos tkvemo dalaiket. Titeol tkveni like-i umnishnovovanesia chemtvis, tkventvis, roza aseti kargi informatsia modis da arostvis da aros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheikheba mat visats mogesurobat personalurat aros gashla, shegizliat damirekot, damimesijot. Da, tu cât trus sâti, da, tu când tu îți găvșalot daro. Tu când zăvește, că tu crezi că tu când îi vei chartu lobit. Și când se nefțește telefonul numărul scutit scrat scra, scutit schvidi schvidi, sami otri sami. Vime ore scutit scrat scra, scutit schvidi schvidi, sami otri sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și. Să dați când e băut, da, mire că da, mi mesajet. Da, tu cât trus sâti, da, tu când tu îți găvșalot daro. Am informații tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargat qopna da khvtishchetsevna konodet. Momaval shekhodra.